Conocorept Couriers, Tormețat, Mesandro Cachahidze, Vargamarjoba, Transnațional, Uri Morigi, Dana Shauli, am tot și briefing, îți leba procuratura și Romosat Spirda pe Reter și Taus. Mogă să am abit. Sakartvelos Generaluma Procuraturam, Shinagan Sakmeta Saministro, Stanam Shomnep Tanertad, Transnațional, Uri, organizebuli Dana Shauli, Uri Cupis, Hutiz Euri Dagawa. Საქართველოს პროკურატურის მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ დანაშაულებრივი საქმიანობის პერიოდში ორგანიზებული ჯგუფის წევრები თაღლითურად დაეუფლნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის და სხვა ქვეყნის მოქალაქეების კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს და მოახდინეს დანაშაულებრივი გზით მიღებული უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. დანაშაულებრივი გეგმის შესაბამისად organizebuli ჯგუფის წევრებმა საქართველოში დაფუძნებული საწარმოების ბაზაზე მოაწყვეს ეგრეთ წოდებული call center. დანაშაულებრივი ჯგუფის სამიზნეს ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრები მოქალაქეები წარმოადგენდნენ. ეგრეთ წოდებული call center-ის თანამშრომლები წინასწარ შემუშავებული გეგმის შესაბამისად უკავშირდებოდნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის და სხვა ქვეყნების მოქალაქეებს, ეცნობოდნენ გამოგონილი სახელებით მათი კომპანიების ადგილსამყოფელის შესახებ აწვდნენ ხალბი ინფორმაციას და სთავაზობდნენ ფასიანი ქაღალდების, აქციების, სასაქონლო აქტივების და ვალუტების, ასევე კრიპტოვალუტების ელექტრონულ ვაჭრობაში მონაწილეობის მიღებას დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ შექმნილი ელექტრონული პლატფორმების გამოყენებით. ოპერატორები მომხმარებლებს არწმუნებდნენ, რომ მათი დახმარებით ფსონების ზრდაშემცირებაზე ელექტრონული ვაჭრობის შემთხვევაში შეძლებდნენ სოლიდური მოგების მიღებას, მომხმარებლისგან თანხმობის მიღების შემდგომ მათგან ელექტრონული ვაჭრობისთვის გამოყოფილი თანხების განთავსება ხდებოდა დანაშაულებრივი ჯგუფის კონტროლის ქვეშ არსებულ საბანკო ანგარიშებზე და მათი ნაწილი ფიქტიური დანიშნულებით ირიცხებოდა საქართველოში მათივე კომპანიების ანგარიშებზე. აღნიშნული სქემით ხორციელდებოდა თაღლითურად დაუფლებული ათეულობით მილიონი ლარის ოდენობის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. ტრანსნაციონალური დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების დაკავება განხორციელდა თაღლითობისთვის და უკანონო შემოსავლის ლეგალიზებისთვის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184 და 194 მუხლით, რაც სასჯელის სახით 9-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ხუთივე ბრალდებულისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შუამდგომლობით თბილისის საქალაქო სასამართლოს კანონმდადგენელ ვადაში მიმართავს. საქართველოს გენერალურ პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებების ფარგლებში ანალოგიურ ფაქტზე ამ ეტაპისათვის სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებულია ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრი 17 პირის მიმართ, ხოლო ერთი პირის მიმართ მიმდინარეობს საექსტრადიციო პროცედურები. გარდა საქართველოს ტერიტორიაზე დაკავებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებისა, სისხლის სამართლის სფეროში თანამშრომლობის ევროკავშირის იუსტიციის ერთიანი ქსელის, ევროჯასტის მხარდაჭერით, საქართველოს მონაწილეობით ჩამოყალიბებული ერთობლივი საერთაშორისო გამოძიების ფარგლებში სისხლის სამართლებრივი დევნა ასევე დაწყებულია ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში ჩართული სხვა უცხო ქვეყნის მოქალაქეთა, მათ შორის დანაშაულის ორგანიზატორთა მიმართაც, მათ შორის ისრაელის ტერიტორიაზე. აღსანიშნავია, რომ საქართველოში ტრანსნაციონალური დანაშაულების წინააღმდეგ ჩატარებული ღონისძიებები, რომლის შედეგადაც სხვადასხვა დროს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებია დაკავებული, ევროჯასტის მიერ მაღალ დონეზეა შეფასებული. საქმეზე გრძელდება ინტენსიური გამოძიება და საერთაშორისო თანამშრომლობა დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების, ასევე ანალოგიური საქმიანობით დაკავებული სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირების მხილების და გამოვლენის მიზნით. საქართველოს გენერალური პროკურატურის ერთ-ერთ ძირითად მიმართულებას სწორედ ტრანსნაციონალური დანაშაულებრივი საქმიანობის წინააღმდეგ ბრძოლა წარმოადგენს, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული ევროპის სხვადასხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. დანაშაულებრივი სქემის და მონაწილე პირების გამოვლენაში ჩართულია არაერთი ქვეყნის სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომლები,
რომელთანაც საქართველოს გენერალური პროკურატურა აქტიურ რეჟიმში თანამშრომლობს. საქართველოს პროკურატურა კიდევ ერთხელ მადლობას უხდის ევროჯასტს, ასევე გერმანიის და ისრაელის საგამოძიებო სტრუქტურებს აღნიშნული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში ეფექტიანი თანამშრომლობისთვის. მიმდინარე გამოძიებების შედეგების შესახებ საზოგადოებას ეცნობება დამატებით. Madloba. Ესე იყო პირდაპირ ჩართვა პროკურატურიდან საგამოძიებო უწყებამ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის ხუთი წევრი დააკავა საუბარი ეგრეთ წოდებულ call center-ებზე. Გამოძიების ინფორმაციით, როგორც მოისმინეთ, დაკავებულები უკანონო დაეუფლნენ გერმანიის და სხვა ქვეყნის მოქალაქეების დიდი ოდენობით თანხებს. Ახლა კი ვითარება უკრაინაში. 60 ჯერ დარღვეული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება პრორუსულმა ძალებმა სტანიცა ლუგანსკას მიმართულებით გვიან ღამით კვლავ გახსნეს ცეცხლი. მსხვერპლისა და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება, თუმცა იყო ძლიერი ხანძარი. Lugansk-ში გუშინ დილითაც გახსნეს ცეცხლი, რა დროსაც ჭურვის საბავშვო ბაღს მოხვდა. ოფიციალური კიევი პროვოკაციებზე საუბრობს, თუმცა დღეს რუსეთში უკრაინის საზღვრიდან ტანკებისა და სამხედროების ნაწილის გაყვანის შესახებ განაცხადეს. Როგორც ცნობილია, სამხედროები დისლოკაციის ადგილზე ნიჟნი-ნოვგოროდის რეგიონში დაბრუნდნენ. დავით საგარელია ბოლო ცნობებით უკრაინიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. Dazabund gomareobas shekhebis tsertilebshi dges gamoekhmaura Ukrainis usaptkhoebis sabchos mdivani Aleksei Danilovi rogorc isatskhadebs provokatsiebi gagrdzeldeba momdevno dgheebis ganmalobashits tumtsa partomashtabian intervensias arelodebian Danilovi ambobs imas rom Rusati tsdilobs am provokatsiebze tsamuagos Ukraina rata man gasses sakadrisi pasukhi da shesabamisat krams khondes sababi shemoqristvis tumtsa Danilovi atskhadebs rom maksimaluri tavshekaveba unda gamoichinos akhla Ucrainis ხელისუფლებამ და იმოქმედოს გათვლილი და გაწერილი სტრატეგიის მიხედვით. Tu საუბარია ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ ფართომასშტაბიან ოპერაციაზე ჩვენ ასეც ვერ ვხედავთ. Რას ვხედავთ ახლა? Ჩვენ ვხედავთ რუსეთის მხრიდან პროვოკაციებს, რომლებსაც ისინი მუდამ ახორციელებენ. Თუმცა დღეს ადგილი ჰქონდა თავხედურ, მასიურ პროვოკაციას. Რა არის მიზანი? Მიზანია, რომ ჩვენ სამხედრო გზით ძლიერი პასუხის გაცემა დავიწყოთ, რათა დაგვადანაშაულონ იმაში, რასთანაც ჩვენი დაკავშირება სურთ. Რამდენად რთული არ უნდა იყოს უკრაინის ხელისუფლება უნდა იყოს თავშეკავებული. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა წამოეგოთ არანაირ პროვოკაციას. Უკრაინის არმია ნებისმიერი სცენარისთვის არის მზად. Ucrainis mkhardam chori ganskhadeba gaaketa Didi Britaneti sagareo sakmeta ministrma is ambobs rom Didi Britaneti dgas Kievis gverdit da mouzodebs Rusets maksimalurat tavis sheikaos situatsiis eskalatsiisgan vinaidan es shesadzloa da upro mdzime shedegebi dasruldeba tavad Rusetistvis vidre Ukrainistvis. Rusul agresii s-a ჩვენს Didi Hania Tanz de Sarmosaulet Europa, stresis, ჩვენს მეგობარ Ucraina se mucrebe de sapt, hesupnis, hoela, ჩვენგანი stabilul robese de usapt, hoebes. Ჩვენ Ucrainis mhardam, harut gavart ruset, izgans, hadebe bismi uhedevat, sam hedro mobilize bishenele bis nișnebi arčans. Am jemat arersebob, zara nairim pkicevule barom, zale bigadian. Ruset ma obscrulis kedidan, ukanunda daihios, rodeset prezident ma Putin ma tutmeit listin Münchenis usapt, hoebis conferencia zei saubra. თქვა რომ ნატოს გაფართოება სერიოზულ პროვოკაციას წარმოადგენს. Მას შემდეგ ნატო რუსეთის ტერიტორიისკენ არ გაფართოვებულა, მაგრამ რუსეთი შეიჭრა ორ სუვერენულ სახელმწიფოში და აგრძელებს მათი ტერიტორიული მთლიანობის შერყევას. მოუწოდებ რუსეთს დიპლომატიის გზა აირჩიოს. ჩვენ მზად ვართ სასაუბრო, თუ ისინი გადაწყვეტენ გააგრძელონ აგრესიის გზა, ამას სერიოზული შედეგები მოყვება. ჭურვები გამოუშვეს დროებით ოკუპირებული ტერიტორიებიდან, რომელსაც რუსეთის ფედერაცია აკონტროლებს. Ახლა რუსული პროპაგანდა ცდილობს შენიღბოს რეალობა და უკრაინა დაადანაშაულოს ცეცხლის გახსნაში. Მათ ეს არ გამოუვათ. Უკრაინას და დიდი ბრიტანეთის სტრატეგიული პარტნიორობა ისეთი მტკიცია, როგორც არასდროს. უკრაინას დიდი ბრიტანეთის სახით ერთგული მეგობარი ჰყავს. Რაც არ უნდა რთული იყოს უსაფრთხოების მხრივ მდგომარეობა, შეიძლება ითქვას, რომ ამ თანამშრომლობამ შედეგი უკვე გამოიღო, რადგან ყველა თარიღი, როდესაც ნავარაუდები იყო რუსეთის სამხედრო ოპერაციის დაწყება, ამ დრომდე არ გამართლდა. Ეს ნიშნავს, რომ დიპლომატიას შედეგი მოაქვს. Ჩვენ ვერ ვიტყვით, რა მოხდება ხვალ, მაგრამ დღეს ჩვენ არ ვიშურებთ ძალისხმევას, რომ მშვიდობა იყოს დაცული და რუსეთ მა მოახდინოს დეესკალაცია და კონფლიქტი დიპლომატიური გზით მოგვარდეს. Situația șehebis certilepsi ki kulav usuleli rcheba EUTOS sadamkvireblo misiis tsaromadgenlebma tsetskhlis shetsqvetis 591 shemtkhova daafiksires amastan ertat informatsias avtseleps Amerikis dazvervis samsakhuri natkvamia rom rusetma shesadzloa daiqos khimiuri iaragis gamoqeneba da es
pakti miaceros Ucrainas, ris shemdegats is gavrceleps garkveul video masalas dagupuli mokhalakheebis, mshvidobiani mokhalakheebis da ganatsxadebs rom es aris Ukrainis namokmedari da stored amis shemdeg ukve daiqebs mokmedebas da shechras Ukrainashi. Madlobă, este David Sagareli, ok, evident. Ucrainii scrizise sacit, se telefonit și s-aubrabe, îndrez NATO-s liderii de Americii, șerte bulistate, bis prezidenti. Manam degi Joe Biden, ia se telefonit, Italia, premier, se s-aubram, care m-a zat, opna gamot, cu rusetistul, zime economicuri, sancțe, bis dat se baze Ucraina și șeci, recem, trăvași. M-am de unocuire și că șerte bulistate, bis sahom, tipom, divani, ruseti, sagaro, sacmeta ministr, Sergei Lavrov, șehteba. Lugansk și Sabaușa Bagze, Taudas, Mask, Mops, Eurocaușiri, sagaro, sacit, hepșe, Eurocaușiri, sumarlesiți, armat genli. Josep Borrellis განცხადებით მომხდარი ცეცხლის შეწყვეტისა და მინსკის შეთანხმებების აშკარა დარღვევა. Რუსეთის აგრესიის დამგმობი ორპარტიული რეზოლუცია მიიღეს სენატში. მიუნხენში იგეგმება უკრაინის პრეზიდენტის და შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის შეხვედრაც. Rusetma Bucharestis formulis gaukmebis shesakheb motkhonaze sheertebuli shtatebis uars pasukhi gasta. Rusetis sagaro sakmeta saministros ganzkhadebashi natkvamia, rom amerikulma mkharem ar gasta konstruktsiuli pasukhi usaptkhobis garantiebis shesakheb rusetis mkharis mier momzadebuli khelshekrulebis proektis dziritad elementebs. Saubaria NATO's shemdgomi gaphartobis uarqopaze Bucharestis formulis gaukmebaze, rom Ukraina da Sakartvelo gakhdebian NATO's tsevrebi. NATO shtab binashi sakartvelosa da Ukrainis tavdatsvis ministrebtan shekhvedras ekhmaureba aliansis generaluri mdivani. Jens Stoltenbergi Twitterze tsers rom NATO's ministrebma ori kveqnis tavdatsvis uqebis khelmzvanelebtan rusetis agresiis mudmivi saptkhe da sakartvelosa da Ukrainis mimart mkhardaqera ganikhiles. Mokavshirebma daadastures rom NATO ghia dialogistvis da rom jer kidev arsebobs amis resursi. Tsers aliansis generaluri mdivani. Miunchenis usaptkhobis konferentsia sakartvelos delegatsia premieris khelmzvanelobit Germaniashia. Irakli Gharibashvili maghali donis or mkhriv shekhodrebs gamartavs, rogorc politikur doneze, aseve biznes tsrebis tsarmadgenebsa da umskhulesi kompaniebis pirvel pirebtan. Konferentsiaze saubari shekheba samkhret Kavkasiis samezoblos samshvidobo iniciativas. Miunchenshi sakartvelo kidev ertkhel daadasturebs mtkitse archevans evropul da euroatlantikur integratsiastan dakavshirebit. Es konferentsia msoplios tsamqvani forumia, romelits qovelcliurad mteli msopliodan 450-ზე მეტ გადაწყვეტილების მიმღებ მაღალჩინოსანსა და ლიდერს უყრის თავს. კონფერენცია თბილისის დროით 5:30-ზე გაიხსნება. კიდევ ერთხელ დამატებითი პლატფორმა იქნება ჩვენი პოლიტიკური, საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების გაცხადებისთვის, რომელიც უკავშირდება საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ ინტეგრაციას, მის ურყევ პოზიციას Eurocaușirșii integrației scăzaze, globaluri, regionaluri, se ormhrivi, șehodrebis aspectebi, nișnueluan impuls misems, ratkmaunda, čoenikueknis, rogorc politicur, aspareze, pozicie biscampare, bistuis, ise, economicuri, proiecte biscamhorcele, bistuasazisit. Tbilisis sakalako sasamartlo Niko Kvaratskhelias mkvlelobis sakmis ganxilvas ganagzobs. Procesi 2 saatze braldebis mkharis mtkitsebulebebis gamoklebit gagzeldeba. Dakavebulia 2 adamiani. Akoçalidze danashaulis aghiarebs, tumtsa jgupurad mokmedebas da mkvlelobis dakvetas uarqobs. Georgi Kavilatze ki sakuter danashaulad kholod im fakts miichnebs, rom momkhtaris shesakheb politsias aratsnoba. Khatuna Gagnidze mushaobs verazze momkhtari mkvlelobis sakmaze. Khatuna rogoria mkhareta molodinebi da ram mtkitsebulebebs gamoikleben dges. Sandro, dreondel sa samartlos khdomaze, kompania ma aktidan gamotkhovi informatsias gamoiklovin, romelits prokuraturis mtkitsebit adasturebs, rom Akoçalidzem da Georgi Kavilatzem danashauli jgupura chaidines. Moestreba tu ara braldebulebis dgesve dakitva utsnobia, tsnobilia is, rom isini apireben chvenebis mitsemas da Niko Kvaratskhelias ojakhi da mati advokati elodebian akhali figurantebis dasakhelebas da mkvlelobis motivis tkmas braldebulebis mkhridan, tumtsa ra gegma aqda, ra shinaarsis ikneba braldebulebis Penebastan da capșire bit, gergerul bit, vera perschet bit, nahot, sa samartos, tomaze, ga, geteps, iskans hadebas, an misem, cenebas. Brali sa agiarebuli nacili zdava, da ușoblad mimacinia. Tu agiareb, esi masniș rauso, im nacili și agardao. Achidanga undinari, ce nu dau, sanit isnacibulebata, umravul soba, romeli, ce ni azrit. Și dioda brali sa agiarebul nacilși. Gupur nacilși bunebriva vagzelept davas,
დღეს საქმეში არსებული მასალები ვერ პასუხობს ბრალის იმ ნაწილს, კერძოდ ჯგუფის ნაწილს. ჩვენი ბოლო დიდი არის ერთადერთი, რომ ორივე პირს წარდგენილ ბრალდებაში მოხდება ორივე პირის მსჯავრდება. თანაამსრულებლობით ჯგუფურად ჩადედით ყველობაში. ეს უცხო არათ არის დადასტურებული საქმეში არსებული მტკიცებულებებით და შესაბამისად ჩვენი ბოლო დიდი სხვა ვერც ხდება და არ შეიძლება იყოს. თუმცა ამასთან ერთად ჩვენი ბოლო დიდი არის ის, რომ ბრალდებულება აღიარო ჩადენილი დადაშაული და ითანამშრომლო გამოძიებასთან. დაასახელო ყველა ის პირი, ვისაც რაიმე ფორმით შემხებლობა აქვს აღნიშნულ დადაშაულთან, მათ შორის და რა თქმულაზე მთავარია დამხმარეები, ორგანიზატორები და ის პირები, ვინც ეს უბძიმესი დადაშაული დაუკვეთეს. თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა დღეს 2 საათზე დაიწყება. როგორც ცნობილია, დაცვის მხარემ მტკიცებულებები თითქმის სრულად 80%-ზე მეტი უდაოცნო და როგორც ჩანს, დარჩენილია სულ რამდენიმე სხდომა განაჩენის დადგომამდე. მადლობა ხათუნა, ეს იყო ხათუნა გაგნიძე. Საქალაქო სასამართლო 5 ივლისის საქმეზეც მსჯელობს. პროცესზე ბრალდების მხარის მოწმეებს უსმენენ. ამ შემთხვევაში საუბარია საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარისა და ფორმულას თანამშრომლებზე. განიხილება რუსთაველის გამზირის ეპიზოდი. ჩემ საქმეზე დაკავებული არის 4 ადამიანი, ჩემ ცემის ფაქტზე გაცილებით მეტი ადამიანი იყო. ვისურვებდი, რომ ყოველი მათგანი დაკავებული ყოფილიყო, თუმცა შედეგი რაც არის სახეზია. ჩემი და ჩემი კოლეგების ფაქტზე რაც არის, რაც მოხდა, უბრალოდ ანუ ყველაფერი არის მართლა ამას ღზენი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან ბევრ აქციებზე მიგვიღია მონაწილეობა და მსგავს შემთხვევა არსად არ დაფიქსირებულა. ვისურვებდი, რომ შესაბამისი ორგანოებმა შესაბამისი ღონისძიება მიიღონ. ჯერ ბრალდებული არ ყოფილა გამოკითხული სასამართლოზე, არ აღიარებს დანაშაულს. პრინციპში კადრებიც რო ნახოთ, იდენტიფიკაცია არ ხდება, მარტო არის, ესე იგი, ერთ-ერთი პოლიციელი გამოიკითხა, რომელმაც თქვა, რომ სადღაც რაიონში იცნობდა. ლევანდე სასამართლოს ხდომაზე სასამართლოში დაიკითხება დაზარალებული ილია თვალიაშვილი, ასევე აღნიშნული ეპიზოდთან დაკავშირებით ფაქტის შემცრე მოწმეები, მათ შორის ჟურნალისტები და ოპერატორები, და ილია თვალიაშვილის მონაწილეობით მოხდება მისი ეპიზოდის ამსახველი ვიდეო ჩანაწერის გამოკვლევა, სადაც ნათლად და ცარსახად ჩანს, თუ როგორ ხორციელდება მოძალადე ჯგუფების მხრიდან მის მიმართ ძალადობრივი ქმედებები. TBC ბანკის ბრიტანელი აუქციონერი ბანკის ხელმძღვანელობას მიმართავს, მიაწოდოს ყველანაირი ინფორმაცია 2008 წელს გაცემულ სესხთან დაკავშირებით. იან მალკომ ჰოქის ადვოკატი ინტერესდება, შესაძლებელია თუ არა სესხის კაპიტალში დაბრუნება. რამდენიმე დღის წინ ბრიტანელმა აუქციონერმა ვახტანგ ბუცხრიკიძის სახელზე გაგზავნილ მიმართვაში დაწერა, რომ მედიის საშუალებით გაიგო იმ სამართლებრივი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც სასამართლომ ბადრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძის შესახებ მიიღო. აუქციონერი იმედოვნებს, რომ ხაზარაძისა და ჯაფარიძის მიერ ბანკიდან უკანონო წაღებული ბული თანხა უკან დაბრუნდება და აუქციონერებისთვის მიყენებული ზარალი მთლიანად ანაზღაურდება. ამ მოთხოვნის პირველი ბენეფიციარი არის სწორედ რომ სააქციო საზოგადოება, ანუ ისევე TBC ბანკი. შეიძლება ვერ ვახსრულებ, აღუსრულებელი ჩება საქმე, მაგრამ მოთხოვნის უფლება ვის უნდა კონდეს. და ჩვენ გვაქვს მოცემულება, როცა მოთხოვნის უფლება აქვს ოფშორში დარეგისტრირებულ კომპანიას. იმ კომპანიას აქვს მოთხოვნის უფლება ჯაფარიძე ხაზარაძის მიმართ და არა აქვს ბანკს. და აქციონერი რა სითხოს? მარტივ კითხავს, რომ ჩვენ რატო არაოს ეს მოთხოვნის უფლება? ვინ არის ის? არის თუ არის აქციონერი? არის თუ არა ის პირი, რომელიც ჩვენს კაპიტალს დის? აი, მოთხოვნის უფლება ვის უნდა კონდეს და რატო არა TBC ბანკს? ეს არის ასახსნელი. ახლა კი ეპიდვითარების შესახებ. ბოლო 24 საათის სტატისტიკის მიხედვით 14405 ადამიანი დაინფიცირდა და 42 გარდაიცვალა. სპეციალისტებს საქმთ პოზიტიური მოლოდინები, ვარაუდობენ, რომ მომდევნო ორი კვირის განმავლობაში დღიურად ინფიცირებულთა რაოდენობა მკვეთრად შემცირდება. ამის მიუხედავად მაინც ძალაში რჩება მოწოდებები პირბადესთან და წესების დაცვასთან დაკავშირებით. ნინი ფუტკარაძე განაგრძობს ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზე საუბარს. ნინი, ტენდენცია არის კლებისკენ მიმართული, რასაც ხადებენ ექიმები რა ვითარებაა ჰოსპიტალურ სექტორში. სანდრო, ამ ეტაპზე ქვეყანაში 2000-ზე მეტი თავისუფალი საწოლია, თუმცა რჩება რიგი კლინიკები, სადაც პაციენტების მიღება უჭირთ. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთია ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკა, სადაც ამბობენ, რომ განსაკუთრებით რთულია მდგომარეობა რეანიმაციულ განყოფილებაში, სადაც ამ ეტაპისთვის თავისუფალი ადგილი არ აქვს და ექიმების დაკვირვებით ძირითადად რეანიმაციაში გადაყვანას ისეთი პაციენტები საჭიროებენ, რომელთაც არ აქვთ არც ვაქცინა გაკეთებული და ასევე აქვთ სხვადასხვა ქრონიკული დაავადება. მიუხედავად იმისა, რომ ომიკრონის სხვა შტამ თან შედარებით ნაკლებად მსუბუქი ფორმებით მიმდინარეობს, ექიმების მთავარი რეკომენდაცია კვლავ ვაქცინაციის და ბუსტერ დოზების გაკეთებაა.
Practiculat, randomii adicli cu actavi supali, romelit sabat, cațării paciente, abis hadse, principiul și resapset, și se va ise adicli, abi, reanimația și adicli sartot araguaus, terapeul de pediatrie ulegan, opleba vizelen, datul tulia. Și în tara ce mă des paciente, abi, mati, am drumareba, verui tu roarem sub ochi. Și în clinica, și trei drumareba, tari, sau răsormuz datam de paciente, maciori. Da, hot, samot, pacienti, opere, reanimacie, da, opere, vaši, samim, scomere, varis, critici. Ameta, pistis, tauspali, satole, srau, denuba, robot, terapie, uise, reanimacie, da, opere, vaši, vaši, mačori, pediatrici. Am etapă de coroană și asta mă zdați, iată, se actiuri și am trăit, am atât în hospitalizație, am hot, hutiet, asta da, mi-a zdați, da, rați virusul smarte, mi-am din areoba, zămiuti, taps. Madlova nini nini Putkaradze saubrobda kurieris pirdapir eterši. Ucă 400 milioane gadajarba coronavirusit inficirebis mačonebelma msoplioši. 20 martidan COVID-19-tan dakavširebuli šezgudobis umravlesoba moixneba Germaniaši. Inficirebis dghiuri monoceobis klebis gamo regulaciebis šemsubukeba da anonsa Portugaliamac, tumca klav savoldebulo darčeba pirbadis šida sivceši tareba, aseve kveqanaši šeslustvis vakcinaciis damadasturebeli dokumentis cardgena. Israelši ki ucă gaukmda mcvane pasporti. Საქართველოს მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებმა მეტრო სადგურ ვარკეთილის მიმდებარე ტერიტორიიდან ასევე ჯავახეთისა და კალაუბნის ქუჩებიდან გარევაჭრობისთვის განკუთვნილი უნებართო კონსტრუქციები გაიტანეს. ტერიტორია უკვე დაასუფთავა თბილ სერვის ჯგუფმა. მერია გარემოვაჭრებს ახლო მდებარე ბაზრობებზე ალტერნატიულ ფარცს სთავაზობს, თუმცა ეს მათთვის მიუღებელია. წინადადება ასეთია, მოვაჭრები 4 თვის განმავლობაში გათავისუფლდებიან საიჯარო გადასახადისგან, ხოლო შემდგომში საშეღავათო პირობებით ისარგებლებენ. Halx arax, sașoale bebi, urisfuli ucirt, alapericir zalia, ahla akedan romes halx iadgeba da gadava, sadundat aiguan, otai samodene halx. Datu gada aiguan, tu e namaz da, ik pule bi ik nebat, gada sahteli, halx iset sudum dgomare obașia, arcet arax, amis gadahti sașoale ba. Tu, tvitru es arari, mizan șetonili es adgilebi, ai uko arundat. Ai e gari, mete arapere. Ratom obțeme notrite upasot i ca adgils, roțaro, șoinierii magazibiat. Ari dahlebi, romazedat, sacrum statul, zed. E se cuce și cvart. Ați vrut la țamba, uite, mă cuce, ce înseamnă așa, zero. Sam eu cu tuzganul lui și mă gada să hadi, are knibat, bazul vis teritoriul azi, are zgamu copil, rogul zgria dahlebi, ase vi are magazibi. Ce în zata, vă tu am avut rolul lui Hamașot, când am avut din are rog, el a zis, Adamian, zvit, am vitat și ce îndată. Sargos șoulul, da, ma tarda cargum, ta vina ti Gare მოვაჭრობის აკრძალვას პროტესტი მოჰყვა ქუთაისში. Gare მოვაჭრეები მერის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და ბაზრობის მიმდებარედ მუშაობის უფლებას ითხოვენ. Ამბობენ, რომ წლები აღნიშნულ ადგილზე ვაჭრობენ და ბაზარში ქირის გადახდას ვერ შეძლებენ. Დააქცო ნება და გამუშავონ, მეც არაფერს არ მოვითხოვთ, რომ არაფერს ვაშავთ, ვალამაზებთ ქალაქს, ყვავილებს ვყიდით, სისუფთავეს ვიცავთ. Ela persvițat, da, tu ne vada cu amușau. Ar și eleva, care ți-a ceva, da, ți-a zis, ți-a zis, a hleb și el, i-a zis și el. Am zis, e de bazar și eu. Bazar și ce-l vărșeva, ce-l. Imita vărșeva, troi, ca da sa hadia, magali. Ce-l am din ce mă s-a valiat, cu tmedlar, ia ca da sa hadia. Cu tmedlar și eleva, trebuie ce-l vărsui mușa, o să-ți arie el ce-l vedeți așa. Un nebarto care va droba risc anonita cărțalului, tu că matara ce s-a bat misi nebarto, a vistavat și sine a cueri mușa webe. Agnișnul i-a ținut iaris mat tu i spunța și sine uar sa-ți hadeben, mola para că e baze și tavazet alternativa roguerze și s-o lucru. Bazrobaze, tumța ai principul uar sa-ți hadeben. Samușau tatpiri regionebis poliției departamentis Helmzgone Leptan. Și nagan sakmeta ministrma Dana Opebis Helmzgone Leptan, Dana Shaultan Brzoli, ședegebis mtavar indicator epsada, sazogadobis usaptobis sakithebze i saubro. Vahtan Gomelauris informații, toretas Utsdert Cels, Dana Shaulis Raudenobis klebis tendencia Gagrzelda. Gahsnis Machone Belma Keim Nishnelo Nad Moimata da Utsdat Hutmetim Tali Hutimiate di procentidan, Ormutsdat Shram Teller, Vamiate di procentam de Gaizerda. Ministrma Seve Ganihila Arsebuli Gamotsoebida infrastructurul și Sazrebul ბების გაუმჯობესებისთვის საჭირო სამუშაოები. 21 წელი უნი კარგად დავხურეთ, რაოდენობაც შედარებით დანაშაულის რაოდენობაც შემცირებულია, ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია გახსნის მაჩვენებელი, რაც არის ერთ-ერთი
ეს ვთქვათ ინდიკატორი თქვენი მუშაობის და თქვენი თანამშრომლების გამოძიების ოპერატიული მიმართულების 50%-ამდეა გაზრდილი. ეს ძალიან მე ვფიქრობ დიდი მიღწევა და საერთოდ თქვენი დამსახურება, თქვენი თანამშრომლების დამსახურება და მადლობა მინდა ყველას რო გითხრათ ნამდვილად და ასე უნდა გავაგრძელოთ 22 წელს უკეთესი მინიმუმ ეს უნდა შევინარჩუნოთ და მაქსიმუმ უნდა გავზარდოთ. Ქართული ოცნების ხალხთა ორგანიზაციის დაფუძნებასთან დაკავშირებით მმართველი პარტიის თავმჯდომარე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებთან ერთად რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობს. მორიგი შეხვედრა დღეს დაგეგმილი ქუთაისსა და ოზურგეთში, მანამდე კი პარტიის ლიდერები რუსთავში იმყოფებოდნენ, სადაც ქვემო ქართლის ადგილობრივი ორგანიზაციის წევრ ქალებს შეხვდნენ და დამფუძნებელი ყრილობის დეტალები შეათანხმეს. ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაციების წევრ ქალებთან შეხვედრები უკვე გაიმართა მცხეთამთიანეთში, შიდა ქართლში, სამცხე, ჯავახეთსა და კახეთში. Ყავით ქვემო ქართლში თითეული შეხვედრა, სადაც ჩვენი პარტიის ქალწარმომადგენლებს ხვდებით, განსაკუთრებული რაღაცა მუხტის მატარებელია, ყველას აქვს სერიოზული მოლოდინი, რომ ქალთა ორგანიზაცია რა თქმა უნდა კიდევ უფრო გააძლიერებს მათ მონაწილეობას პოლიტიკაში. ეს იქნება კარგი შესაძლებლობა ჩვენს რეგიონში და ჩვენს ქალაქში, რომ ქალებს ქონდეთ მეტი შესაძლებლობა და პლატფორმა იმის, რომ იყვნენ უფრო მეტად ჩართული ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. ვაგრძელებ რეგიონებში საორგანიზაციო შეხვედრებს, რომლის მიზანია დააფუძნოთ ქალთა ორგანიზაცია, ჩვენი პარტიის ქალთა ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციას ექნება კონკრეტული მიზნები. მიზნები არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალი წევრების, პარტიის ქალი წევრების პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, კარიერული წინსვლის ხელშეწყობა, მეტი კომუნიკაციის უზრუნველყოფა სხვადასხვა რეგიონის, ქალაქის წარმომადგენელ ქალწევრებს შორის. ეს იქნება ძირითადი ამოცანები, რა თქმა უნდა, ასევე ვიზრუნებს საერთაშორისო კავშირების გაფართოებას. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმება გრძელდება. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს სახელმწიფოს პრიორიტეტია. იმ შემთხვევაში, თუ პირი უარს იტყვის დასაქმების შეთავაზებაზე, ერთი წლის შემდეგ მისი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა გადამოწმდება. ჯანმრთელობის მძიმე პრობლემების მქონე პირები აღნიშნული დათქმისგან თავისუფლები არიან. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა აქტივაცია შრომის ბაზარზე არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი სახელმწიფოსი. საზოგადოებრივი სამუშაოების მიზნებისათვის სოციალური პროგრამაში გარკვეული ცვლილებები შევიდა. იმისათვის, რომ წავახალისოთ სოციალურად დაუცველები, რომ დასაქმდნენ. 4 წლის განმავლობაში უნარჩუნდება ფულა იმ ადამიანებს, რომლებიც ფორმალიზებას გაუკეთებენ საკუთარ სამუშაოს ან ჩაერთვებიან საზოგადოებრივ სამუშაოებში. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ არ ჩაერთვებიან, ამ შემთხვევაში ყოველწლიური გადამოწმების მექანიზმი ამოქმედდება. სწორედ ამ დათქმისგან არის გამონაკლისი გაკეთებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. და უცხოეთში განვითარებული სიახლეები მსხვერპლი მოჰყვა მცირე ზომის თვითმფრინავის ჩამოვარდნას შეერთებულ შტატებში. ავიაკატასტროფა ჩრდილოეთ კაროლინას შტატში მოხდა. თვითმფრინავი მაგისტრალზე ჩამოვარდა და სატვირთოს შეეჯახა. ადგილზე დაიღუპა პილოტი, ტრაილერის მძღოლი კი საავადმყოფოში გადაიყვანეს. ბოლო აწრეულების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ შტორმს ელოდებიან დიდ ბრიტანეთში. სკოლები დაიხურა და სარკინიგზო ტრანსპორტის მუშაობა შეიზღუდა უელსში. მოსალოდნელია, რომ შტორმი ელექტროენერგიის შეწყვეტას გამოიწვევს. ხელისუფლება მილიონობით ადამიანს სახლში დარჩენისკენ მოუწოდებს. A17-ამდე გაიზარდა ბრაზილიაში წყალდიდობისა და მეწყრის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვი. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, ქალაქ პეტროპოლისში მოსალოდნელია მსხვერპლთა რაოდენობის გაზრდა. ადგილიდან ევაკუირებულია 700-ზე მეტი ადამიანი. უამინდობის გამო სამძებრო სამუშაოები შეფერხებით მიმდინარეობს. სამაშველო ოპერაციაში მაშველებთან ერთად მოსახლეობაც არის ჩართული. ასეთი იყო ამ დროისთვის არსებული სიახლეები. ერთმანეთს შევხვდებით კურიერში 2 საათზე.